სამხრეთ კორეაში, საპორტო ქალაქ პუსანში, ზღვისპირა გზები, მაღაზიები და შენობები დააზიანა ძლიერმა ტალღებმა და წვიმამ, რომელიც ტაიფუნ ჰინამნორს მოჰყვა. თავრობა ქვეყნის მოსახლეობას აფრთხილებს იმ საფრთხეების შესახებ, რომლებიც შესაძლოა წყალდიდობა, მეწყერულმა პროცესებმა თუ დიდმა ტალღებმა გამოიწვიოს. ეს ქვეყნის ისტორიაში ბოლო ათწლეულების განმავლობაში ყველაზე მძლავრი ტაიფუნია. Სულ რამდენიმე კვირის წინ დედაქალაქ სეულსა და ახლოს მდებარე რეგიონებში უხვნალ ექვს მოყვა წყალდიდობა, რომელსაც 14 ადამიანი ემსხვერპლა. ტაიფუნმა გამოიწვია მეწყერიც. მიმდებარე რეგიონებში შეწყდა ელექტროენერგიის მიწოდება. ერთი მოქალაქე კი დაკარგულად ითვლება. სამხრეთ სანაპიროს იმ ცხოვრებლებს, რომლებმაც ვერ მოასწრეს ევაკუაცია, სახლში დარჩენისკენ მოუწოდებენ. როგორც ცნობილია, ტაიფუნს 400 კილომეტრიანი მოქმედების რადიუსი აქვს. ამიტომ გადაიდო ფრენებიც, მუშაობა შეაჩერეს ბიზნესებმა და სკოლებმაც.